მართლმადიდებლობის ამ მოძღვრებით ეკლესია განავრწმინვე და ქრისტეს პატიოსნის ხატისა გამოწერა გამოაჩინა. სანატრელო და თაყვანისცემა მისი ყოველთა უკადაგე და განაქ იქენ უღმრთონი ხატ და მბრძოლნი მწვალებელნი. ამისთვის გიღაღადებთ შენ. მიხაროდენ მამო, ბრძენო ტარასი. ამინ. დღეს ახალი სტილით, 10 მარტს, წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა ტარასის, კონსტანტინოპოლელ პატრიარქს. წმინდა მოწამე ალექსანდრეს. წმინდა მღვდელმოწამე რეგინის. წმინდა მღვდელმოწამე მარკელეს. წმინდა ტარასი კონსტანტინოპოლში დიდ გვაროვანთა ოჯახში აღიზარდა. იგი იმპერატორ კონსტანტინე მეექვსე პორფიროგენეტისა და მისი დედის ირინეს კარზე მსახურობდა და მალე სენატორის ხარისხიც მიიღო. იმ ხანებში ხატმებრძოლთა ერესი მძვინვარებდა. პატრიარქი პავლე მწვალებლებს არ თანაუგრძნობდა, მაგრამ პირდაპირ ვერ ამხელდა მათ. ამიტომაც თავისი ნებით უარი თქვა მწყემსთავრობაზე და მონასტერს მიაშურა. მან თავის ღირსეულ მემკვიდრედ დაასახელა ტარასი, რომელიც ჯერ კიდევ ერისკაცი იყო და რადგან თავი უღირსად მიაჩნდა, დიდხანს თავს არიდებდა პატრიარქობას. საბოლოოდ იგი მაინც აღსაყრდა საპატრიარქო ტახტზე, მაგრამ იმ პირობით, რომ ხატმებრძოლეობის ერესის დასაგმობად უნდა მოეწვიათ მსოფლიო კრება. მართლაც პატრიარქ ტარასის თავმჯდომარეობით ქალაქ ნიკეაში 787 წელს გაიმართა მეშვიდე მსოფლიო საეკლესიო კრება, რომელმაც დაამტკიცა ხატთაყვანისცემის აუცილებლობა. ის მღვდელმთავრები, რომლებმაც მოინანიეს ხატმებრძოლობა, ეკლესიამ კვლავ დააბრუნა თავის წიაღში. წმინდა ტარასი 22 წლის მანძილზე წინამძღვრობდა თავის სამწყსოს. იგი ასკეტურად ცხოვრობდა და უამრავ საქველმოქმედო საქმეს აღასრულებდა. შეეწეოდა მოხუცებს, გლახაკებს, ოგლებს და ყოველ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე ნადიმსაწყობდა, სადაც თვითონ ემსახურებოდა იქ მოწვეულ გლახაკებს. პატრიარქის ცხოვრება დიდი სირთულეებით იყო ახსოვს. მან ეკლესიაში მშვიდობის შესანარჩუნებლად ქვეყნის მართველი არაკანონიერი ქორწინების გამო არ დასაჯა. იმპერატორის ბრძანებით მისი მეუღლე ძალით აღკვეცეს მონაზვნად. თვითონ კი თავის ნათესავზე დაქორწინდა. წმინდა ტარასი ეწინააღმდეგებოდა რა უკანონო ცოლფრობას, უარი განუცხადა მას ჯვრის წერას. თუმცა წმინდა სოფიას ტაძრის მღვდელმსახურმა მაინც შეასრულა ჯვრის წერა. პატრიარქმა დროებით შეიცვალა სასულიერო ბინის და იმპერატორიც, რადგან კონსტანტინე მეთად თავნება იყო და ხატმებრძოლობის აღდგენით იმუქრებოდა. კონსტანტინოპოლის სულიერი წინამძღოლი ეკლესიაში მშვიდობის შესანარჩუნებლად ბევრ დამცირებასა და უსამართლობას იტანდა, მაგრამ ყველაფრისთვის მადლობდა უფალს. მალე დიდი რისხვა დაატყდა თავს კონსტანტინოპოლს. იმპერატორი დედამისმა ირინემ ჩამოაგდო ტახტიდან, რის შემდეგაც მას თვალები დასთხარეს. წმინდა ტარასი მახსასრულის წინ შერისხა ბოროტის სული, რომელიც მის დათრგუნვასა და დამორჩილებას ცდილობდა. პატრიარქმა ლოცვით და უფლის მოხმობით ძლია დემონს და შვიდობით მიიცვალა. მის საფლავთან მრავალი კურნება აღესრულება. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო. ამინ.